გაატარეთ ცხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით. ბიჭო, რა ქანა რო დღეს საპატრიარქოში ვიყავი და პატრიარქი ტიროდა, გამოაცხადა შარტავა, ესენი რაღაცის სულები მოიხსენია და ტიროდა და მე ავცნევდი მართალია ცნემლები ვერ ამოცნე, მაგრამ რო ეს კი არ არისო აფხაზების და ქართველების ომი კი არ არის, ეს არის ის ხო არ იყო და რუსეთის, მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს რუსეთთან ომი იყო და თავიდან ვყვიროდი, თავიდან 99 წლიდან ვყვიროდი და არ მიჯერებდნენ და მე მითო არ წავედი საომრად. მე წავედი ჯროხები ვიყიდე და სახლა სოფელში წავედი. ხო და ამდენმა გააგრძელეს, ინახეს აფხაზებს ვერ ვძვიცე, რა გვაქვს აფხაზებთან, ოსებთან საომარი და მე ვეხვეწებოდი ოღონდ თქვით რუსულს და ვიბრძოლე, მოხდა გადავკეტა მინებით იმას კავკასიას ვერ გადმოვალ არავინ კავკასიას. ვიღა თქვენ თუ იცით დღევანდელი ეს მარში რას ემსახურება და რა რას ემსახურება და გაუგებრობას, იმიტომ რომ რაღაცა შური ალაპარაკებს, საერთოდ არიან უნდათ რაღაცა და არც იციან რაც უნდათ. არც იციან. მსოფლიოს გავაგებიოთო და რა უნდა გააგებიოთ, მაგრამ მე უსმენდი ახლა იმასაც უსმენდი, მაესტროში იყო მგონია მისული გუბასთანიკიძე და რამიშვილი თუ სადმე დაინახოთ ერთი მინდა, მაგრამ რამიშვილთან ვნახო. ხო და ლაპარაკობენ რაღაცას ვერ გაიგებ, თვითონაც არ იციან და ჩემთვის ეს არის რომ პროტესტის დღე რუსეთს, რუსულ ოკუპანტებო წადით ვიძახებ ახლა რო შეიძლებოდეს, მაგრამ იტყვიან პროვოკატორი ხარო თუ თქვი სიმართლე პროვოკატორი და არც იციან რა არის პროვოკატორი სიტყვა და მე თუ პროვოკატორი ვარ, მართლა კაი სიტყვა ყოფილა პროვოკატორი. რამიშვილის ნახვა რატომ გინდოდა? რატომ მინდა ერთი კაი მითხრა რომ ვილაპარაკებო და ერთი რა რო დავორწმუნო რომ ესენი ისეც იმ აზრისაა რომ ეს არის სისულელე. მე არ მეგონა ასე ჭკვიანი თუ იყო რამიშვილი, მაგრამ გვარია რა ალბათ. ისეც ხვდება რომ სისულელეა დღევანდელი აქცია. თუ ამდენს ასე მიყავს და რა ვიცი. ასე გითხრათ? არა, იქ ტელევიზორშიც, აი ისინი კამათობდნენ გუბას და ის და მომეწონა რამიშვილი პირველად თავის ცოცხლეში. არც კაცი ვარგა, იყოს ცოცხალი მკვდარსა ენგრასოს, იყოს სოფელში და სოფლისაც არ აზრუნალეს. ჩემი აქ ყოფნის მიზანი არის, სადაც ჩემი ერი, სადაც ჩემი ხალხი, მეც იქ უნდა ვიყო. ჩემი მოთხოვნა არის, რომ პარტიები შედუღაბდნენ უკვე დრო არის, ეს ატომი არ არის, რომ არ შედუღაბდეს, ხო, ეს ადამიანები არიან და უნდა შედუღაბდეს ხალხი და დაერქვას ერთიან დემოკრატები. გუბაზი ჩაუდგება თუ ირაკლი წერეთელი თუ რა ქვია, მანუ ის რა ქვია, ბაჩუკი ქარდავა თუ გიორგი, რა ქვია, გიორგაძე, ხო? თუ რა ქვია, ვეფხვაძე, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. გაატარეთ ცხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით.